24 7-ზე. საგანგებო ღილაკი თქვენი ბავშვის უსაფრთხოებისთვის. აი ეხლა მე და ბატონმა დავითმა გამოვიძახეთ. გამოძახებას ვაპირებთ. აი ესეთი ღილაკი აქვს. ეხლა ბატონი დავითი ამ ღილაკს თითს დაადებს და დაბლა ჩამოასრიალებს და წავიდა უკვე. გამოძახება. მომივიდა შეტყობინება, თქვენი შვილი ითხოვს შველასო. დავით კვანია ითხოვს დახმარებას, ცოდ გახსენ დაადასტუროთ აპის მოთხოვნაო. შევედი, რუქაზე მაჩვენეს ბავში სად არის და დაუდასტურე, რომ მე გავეცანი. ეხლა ველოდები დამირეკავს ოპერატორი. აი დამირეკა ოპერატორმა, მეუბნება რომ თქვენი შვილიო განსასწრელშიაო, ნუ დახმარებას ითხოვსო, განგას შემოვიდაო და თუ დაადასტურებთ რომ გავიდეს ეკიპაჟი. ნუ დავეთანხმე, მე ვუთხარი გავიდეს მეთქი ეკიპაჟი. მერე ავიღე და დრო დავინიშნე, იმიტომ რომ მართლა მაინტერესებდა რამდენ ხანში მოვიდოდნენ. გამოძახება დადასტურებულია, გავდივართ. გამოძახება მიღებულია. გარიბები გზაში ვარ. დაახლოებით რამდენ ხანში მოვიდა? 6 წუთი დაჭირდა. 6 წუთი. 6-7 წუთი ეგრე დაჭირდა მანქანა. ხო, ანუ ხმაც გავიგეთ რა იქიდან რომ მოვიდა. ვისაც ბავშვები ყავს, იმასაც უთხარით რა. შეიძლება ბიძაშვილი ყავთ, ძმიშვილი ყავთ, თქვენ თვითონ ბავშვი არა ყავთ, ან თქვენ თვითონ ბავშვი ხართ ვინც უყურებს და აიღეთ და დარეგისტრირეთ და მშვენიერი მომსახურეობა. თან მართლა ძალიან იაფია და მართლა ძალიან მაგარი. 24 7-ზე. საგანგებო ღილაკი თქვენი ბავშვის უსაფრთხოებისთვის.